შედეგები არის ინდივიდუალური ნების მიერ ბავშვთან იწერება საჭიროებიდან გამომდინარე ინდივიდუალური სასწავლო პროგრამები. მაგალითად, ჩვენ მუშაობთ აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებთან. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რაც აქვთ მათ, ეს არის მეტყველების კომუნიკაციის პრობლემები და ასევე მეტყველების პრობლემები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენიმე მათგანთან გვაქვს უკვე ძალიან კარგი შედეგები სოციალური ურთიერთობების განვითარების თვალსაზრისით, ასევე მეტყველების თვალსაზრისით. რამდენიმე მათგანი უკვე საუბრობს ცალკეული სიტყვებით. მშობლებიც იყვნენ მოწვეულები, რომლებმაც აი ესეთი გამორთქვეს თავიანთი, აი დადებითი დინამიკა დაინახეს თავიან ბავშვებში, ბავშვები, რომლებიც აი განსაკუთრებით აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვები იყვნენ. მხოლოდ რამდენიმე მარცვალის თქმა შეეძლოთ, ერთი წლის მუშაობის შედეგად უკვე ძალიან წინ წავიდა ამ ბავშვების გონებრივი განვითარება და აუცილებელი არის ასეთი მშობლების ჩართულობა, მშობლების გადამზადება და ზუსტად აი ამ კუთხით ჩვენ უკვე ვაპირებთ იქ ვისაუბრეთ უფრო განი ხილება ამისი დეტალები მოხდება შეთანხმება და აუცილებლად გვინდა რომ გავაკეთოთ პროგრამა რომელიც მიზნად დაისახავს ამ მშობლების გადამზადებას.